ბატონ ჯუბერმა ყველაზე რთულ სიტუაციაში ხელმძღვანელობდა საქართველოს და ბევრი რამ გააკეთა, რომ საქართველო ცოტა ხანში დამოუკიდებელი ყოფილიყო. არც ამის ეს არასწორი ინფორმაცია ახლა მე მგონი. დამოუკიდებელი საქართველო მაშინ იქნება, როცა ჩვენ თავისუფლები ვიქნებით. ესე რომ დამოუკიდებლები არა ვარ ჩვენ. და თუ ერთას გონია, რომ ეს დამოუკიდებლები ვარ, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა და მე ამის წინააღმდეგი ვიყავი და ვარ დღევანდელ დღესაც. ამ შემთხვევაში მოდი მე ახლა პოლიტიზირებას არ მინდა ამ თემას შევეხო, მაგრამ დღევანდელ დღე მართლა მძიმე არის. არის ბრწყინვალე დღესასწაული გიორგისაც მინდა, მაგრამ არის ტკივილი ისეთი. ჩემთვის პირადად ამას მოვახსენებ ძალიან გულწრფელად, იმიტომ რომ ბატონი რეზო ვიცნობ დაახლოებით 40-45 წელი. ყოველ შემთხვევაში ჯარისკაცის მამა რომ გამოვიდა, აი მის შემდეგ ჩვენ ჰქონდა ურთიერთობა და მეგობრობა. როგორც ახალგაზრდა ორგანიზაციაში მუშაობის იმის შემდგომ ეტაპზე, დამპირონებამ შექმნა ეპოქა, რომელიც ქართული ტელევიზიისათვის უნდა იყოს რაღაც განსაკუთრებული. ქართული ფილმი, მაგრამ ტელევიზიისათვის. კაცმა, რომელმაც იცხოვრა საქართველოსთვის. მე მქონდა ბედნიერება, რომ ბატონი რეზო, როგორც შემოქმედი კაცი, დახმარებოდი მას. დახმარება ჩემი პირადი რაღაც ყოფილიყო, მქონდა თანამდებობა, მდგომარეობა. და არ ყოფილა შემთხვევა, რომ ბატონი რეზოს საკითხი დაესვას, იგი დადებითად არ გადაწყვეტილებს. მაგრამ მინდა მიმართო მის კოლეგებს, რეჟისორებს, ხელოვან ხალხს, რომ ბატონი რეზო თავისი შემოქმედების პარალელურად, როცა მუშაობდა კინოსტუდიის დირექტორად, სრულად თითოეულ მათგანზე. ეს იყო სამოყოცხოვრო პირობები, ეს იყო კიდე სხვა საკითხები, პირადი საკითხები. ბატონი რეზო ყოველთვის თავში ედგა მას სათავეში. და რაც მთავარია, ბატონი რეზო იყო უდიდესი პატრიოტი, რომელსაც თქვენ ჩვენზე უკეთსაც იცით, მაგრამ მას სხვის მიმართ აუგისით პარასოდეს არ უთქვას. მან ბევრი გადაიტანა ცხოვრებაში, გაიზარდა თქვენიც მისი ბიოგრაფია, მაგრამ ადამიანების მიმართ იყო ძალიან ჰუმანური, ცნობიერიც, მომთხოვნიც და იყო უკეთესშობილესი პიროვნება. მე შეიძლება კი არ გამიგზელდება გამოსვლა, მაგრამ ეს რა უნდა ვთქვა. ის გულისტივილი, რომელიც ბატონმა რეზომ ჩვენ ახლა მოგვიტანა თავისი წასვლით, მაგრამ საზოგადოების დამოკიდებულება. ახლა ჩვენ თუ ვიტყვით იმას, რომ საზოგადოება ისე, როგორც ჩვენ აქ გამოვხატავთ, ეს არის სწორი. უნდა ჩაიხედოთ ფეისბუქები, რაც არის, თავს ისეთი კითხველი ყავდა, ისეთი ქართველია, რომელიც სამწუხაროდ ჯერ კიდევ არის ჩვენს ქვეყანაში. და ბატონი რეზოს წასვლა, ეს არის ჩვენი თაობისათვის ძალიან მძიმე აღსაქმელი, მაგრამ ჩვენ რეალობის წინაშე დავარჩა. ეხლა მე მქონდა ასეთი შემთხვევა, როცა მოსკოვში მას სამთავროში ფეხირო მოტყდა, იყო მოსკოვში და ვიყავი მოვინახული. უნდა გენახათ სამთავროს მთელი კოლექტივი დაახლოებით, ახლა მე ვიც ნახეთ 30-40 კაცი, როგორ პატრონობდა პიროვნებას და ქალბატონ ინესაც ამისი მოწმე არის. როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ მის მიმართ. ესა დაახლოებით რამოდენიმე წლის წინ, დაახლოებით შეიძლება 7-8 წლის წინ მოხდეს ამბავ. რა ხდება დღევანდელ დღეს? ჩვენ ამასაც არ ვაზრებთ შეფასებას, შეიძლება უნერცხდე, მაგრამ რუსულ არხებზე არის ტკივილი ისეთი, რომელიც უნდა იყოს ქართულ არხებზე. ქართული ტელევიზია ჩართავდა, არის ისეთი გასართობი პროგრამები, რომელიც ალბათ უნდა იყოს, საზოგადოება არ შეიძლება მითან. რეზოს სტარში და ქვეყნიდან საქართველო უნდა იცხოვროს, მაგრამ უნდა ემჩნეოდეს რაღაც ტკივილის ცნობა უნდა იყოს. არ უნდა იყოს არცერთი არხი, რომელიც ამას განსაკუთრებულად არ აღნიშნავს. ეხლა კითხვა, შექმნა ტელევიზია, ქართული ტელევიზია. რაც არ უნდა მოითხოვოთ ჩვენ და რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღოთ, ბატონ რამას და ვერ მოგმართ დაფუძნებას და მე თქვენთან ერთად ვარ, თუ ხელისუფლებამ არ იზრუნა ამისათვის და ხელისუფლებასთან ერთად იმ პიროვნებებმა და იმ პირებმა, ვინც ხელისუფლების წყალობით დღევანდელ დღეს ბიზნესმენთა კატეგორიაში გადიან, ის რეკლამები, რომელიც გადის ტელევიზიაში, სხვადასხვა ტელევიზიაში,
და ქართულ ტელევიზიას და ქართულ არს არავინ ქართულ არავინ არ ასწრებს არაფერს. ეს სამწუხაროდ ხდება და ჩვენ ამ რეალობის წინაშე ვდგავართ. ბატონმა რეზომ მარტო ტელევიზია არ შექმნა, შექმნა საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ერგული არის თავისი ქვეყნის, საქართველოს. და მე იმაჩნია, რომ მისმა დამოკიდებულებამ და თქვენ გეკნებათ საშუალება ვარ, მე ძირითადად ცხეთაში ცხოვრობ და მისი ნაჩქარი წიგნი მაქვს, ის წარწერა ჩემთვის არის სამოქმედო პროგრამა. როგორი წარწერით, მაჩქარმა წიგნი და მე ვეცდები, რომ მაქსიმალურად გავამართო ეს ნდობა, რომელიც მე გაუმისხა და ჯერ კიდევ რამოდენიმე აქციაში. როცა ლაპარაკობ დამოუკიდებლობაზე, ბატონი რეზო ერთადერთი კაცი იმ პოლიტიკურ სპექტრში, ზოგიერთ შეიძლება დარბაზში ახლა არიან თუ არა ვერ გეტყვით, მაგრამ რომელიც არ დაეთანხმა იმ გადაწყვეტილებას, რომელსაც ზოგიერთი მოითხოვდა და მეც მოითხოვდი. ეს იყო უერთგულესი პიროვნება. წავიდა ჩვენ კაცი, რომლის ეპოქა იყო და ჩვენ ამ ეპოქის შვილები ვართ. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა ვუთხრა მას, როგორც პიროვნებას და ყველანი დარწმუნებული უნდა ვიყოთ იმაში, რომ მომავალში ჩვენი მომავალი თაობა სწორად გაიგებს. გაბარჯების დღე არის 9 მაისი. დამთხვევაც მოხდა ასე. აბა ნახეთ ახლა, მე უბრალოდ არ შემიძლია არ გითხრათ ეს გულის ტკივილი. და საზოგადოებაში არიან ადამიანები, ამ დარბაზში ვერ ვხედავ, მაგრამ მასაც ვეთ პირდაპირ. რომ სამამულოში დაღუპულთა მიმართ როგორი დამოკიდებულება ჰქონდა ზოგიერთ პოლიტიკოსს, როგორ ხდებოდა მათი შეფასება. 300,000-ზე მეტი ქართველი და საქართველოს მოქალაქე დაიღუპა, 700,000 მონაწილეობდა. მთავარსარდალი გახლდათ ქართველი კაცი, ქართველი პიროვნება. გამარჯვების დროში ქართველმა აღმართა და გამარჯვების დღესაც ჩვენ არ აღვნიშნავ და დღემდე ვერ შეხვდებით ამას. ჩვენ არ აღვაქვს უფლება, როცა საუბარი არის დავით აღმაშენებლის ძეგლზე, აი მე რა ბერძენიშვილი ღმერთთან დიდხანს ვიყოფოს, ის გეტყვით კიდევ, როგორ შეირჩე ამ ძეგლის ადგილი. თვით მერანმა შეარჩია, ბატონმა მერანმა. და რა მინდი იყო, რა დღე იყო და იმის შემდეგ რამდენი წელი გავიდა დღემდე დღეს არავინ არ ზრუნავს იმაზე, რომ ეს ძეგლი გადმოვიდეს ისევ თავის ადგილას, როგორც ავტორს სურდა და როგორც უნდა. მე დარწმუნებულია, რომ 9 მაისი მოდის და მამაი და მამალი აქ რომ იყოს დარბაზში მეტყოდი გვარს პირდაპირ, როცა აცხადებდა გამოდა სტალინის ძეგლს გორში, ხომ ალბათ იძახდა. 9 მაისი მოდის მსოფლიო ზეიმობს და სტალინის ძეგლი არ არის ქალაქ გორში. დადგენება თითქოს მიღებულია, მაგრამ ის გადაწყვეტილება რეზო ვერ რაუნდერტი კრანიშოთ რეზო სწორედ უერგულესი კაცი იყო, მიუხედავად იმისა, რომ პერიოდში მარას განიცადა თქვენ კარგად იცის. იყო ობიექტური, იყო მოყვარული, ადრევე და იყო დიდი კარტოფი. მე ხა განაცხადებს მის სახელს.